მოახვიე ბალო. ა? მოახვიე. შიშინებული ვარ. ბაჩა, რა ვიცი რამდენი აჩადო აბა? აჰა, всё, წყალიც დავასხე. რა ლამაზია უკუჭო, ნახე რა საყვარლები გაქვს. ოპა, ლელას თაი. ძალიან მაგარი სტაილია. მეყოფა რა იმას არ გარჩი საგანგებო ბაჩო. ტყილა ყოფხეს ტყილა შრომა ჯობია. მე კი რაღამ შიგნით ჩავარ. კარგი გაბრტყელებულია ეს ახლა. ძალიან. ისე ფანჯარა რომ მოხურო. კიდე ხო არა. ძალიან კარგია. ფანჯარა რა არის? მესმის რატო ამბობენ ნაოჭების შეკვრას უშლის რას თუ რა? ძალიან კარგიაო რა. ისე ეს კიდე აიტანდა წყალს. ხო. მე საერთოდ რამე ან ვიცი, ან არ ვიცი. შუა მე ბევრს გავუშვებ წვენს ისე. არა. აი მე დავანე. არა, მან ძალიან ბევრის არ ვარ. მარილი ვინმე ამბობდა ჩემ? სუპი ხო არ უნდა იყოს? მარილი არა აქვს მაგას. არა ვიცი. ლიაკო, რატო არ გიყვარს ამის გაბრტყელება? მაგა კარგი პროცესია. წვინება. შენ რომ უწყვეტ წამი მერე მიხვდები რატო არ მოყარს, მოხვევა რატო ურჩევნია. ვაიმე ეს არ იყო გაკვეთილი და ეს თუ გაიშლება ეს ჩემი ეს ბრალი კიდე არა. უნდა დავაბრტყელო. ქვრივი აყარე აბა მოდი. არა, ეგ მაგას არ. არა, კაია. აბა, მაიკო. რა ერთი სადე მოახვიე. კარგი, მე ვაბრტყელებ, ნამდვილად გადაიგე. კაი. რა სად ჯერ? ისა, ხორცი ჩამიდე ნინო უნდა მოვაბრტყელო. ისე ვერ მოვა. ისე ხო არ მოვაბრტყელო. ჰუსნა. ისე სად არის ისა? ჩაინიკი მომეცი. ძალიან პატიკებია ეს. ეს რაღაცა იკრავს. მარილს დავამატებ?